მოგესალმებით მეგობრებო, ესე იგი სოფლიო ჩემპიონატის ფინალის შემდეგ მე და ბატონი დავითი განადგურებული ვართ, ისეთი თამაში იყო და როგორც ჩვენ თასზე მიხვდებით, არგენტინა ჩემპიონი გახდა, მეგობრებო, გილოცავთ არგენტინის ფანებს, ჩემ თავსაც მიულოცავ, იმიტომ რომ მართლა ძალიან ბევრი ვინ ერვიულე, ასევე საფრანგეთსაც ყოჩა, სასწაული თამაში იყო, მართლა სასწაული და მოგეთ როგორც მესის გულ შემატკივარს, აი ძალიან გამიხარდა მეგობრო, იმიტომ რომ ძალიან ძოლა იყო, ძალიან. რომ ლეო იმსახურებდა რა, მაგრამ მართლა თამაშია. თქვენ როგორ შეაფასეთ ბატონო? კი, ძალიან. ორივე მაგარი გუნდია. კი ბატონო, ორივე მაგარი გუნდია. და ულოცავ კიდე ერთხელ არგენტინის ნაკრებს და სანამ გადავალთ ვიდეობის შეფასებას, ბატონო დავით, ერთი კვირის წინ მე ვიყავი ბათუმში, იქაც თამაში იყო ფეხბურთი და სტადიონზე როცა მივედი, მოგიკითხა ძალიან ბევრი ადამიანმა და ერთმა განსაკუთრებით, მისი სახელიც უნდა ვთქვა, გაბრიელ ჩალაძემ და რა ვიცი, ჩვენც მოვიკითხოთ გაბრიელ, მოგესალმებით და უყურეთ ჩვენს გადაცემას. მაშასე ბატონო დავითის ჯადოსნური სიტყვები და დაიწყეთ. Let's go. მაშასე დაიწყეთ პირველი ვიდეო ბატონო დავით. ორია და ორიყო სახში. იო. სახაბო ზამზადებს ეწოლა. სახაბო ზამზადებს. გარეული, ჩვენ ხო არ გარეული გოჭი ბატონო დავით, ა? გარეული შეიძლება ორი იყოს ნაღდი. ხო, ეს ახლა გარეული, შეიძლება უფრო გემრიელი გემო აქვს არა, ვიცი? დავით. ბამბებში ბუმბულებში გაძლილი და ვაფზე გაძლილი. ძალიან ძლიერი გულის პატრონია, ეს როდი შემოგიტევს კაცმა არ იცის. გადავედი შემდეგ ვიდეოზე. აბა ნახოთ. აბა აბა. ა, ისევ ეს არის. გადა აძინებს სნაგო პეგი ვაი ბატ სნაგო ვაი ეს რა არის ხა ეს ხორი არის ეს გაიზარდა აი და თამახამია ვაი აი მე მართლა ვაი ვაი ხო ანუ ას ანუ რას ამბობ ზოგი იგი თუბერო ზოგი აკეთებს მართლა ვერ გაიგე რა შენიერი შეფასება იყო ბატონი დავითის, იმიტომ რომ ყველა თავის გემოვა. გარეული ღორი მოიშინაო რა. განაგულ ატამას. მაგრამ ერთ დღესაც რო ეს დინგი ამოკრეს ბატონი დავით, აი მე რეტა რა ვიდეო შემოგთავაზებს. ნახოთ აბა ბატონი დავით მოშინაურებელი გარეული გოჭი შემდეგ რა ვიდეო შემოგთავაზებს პროდიუსერებმა. პროდიუსერებმა. წავიდა. უეშ კაი. ვაი, ე? გადალეცა. გადალეცა, ხო? გადალეცა, კი. აი თქვენ როგორ რეაქციაგეთ, ბატონო დავით, ესე უცხო გვაუდიო და რომ გადაგალეცოთ. ერთ ხური არ გეკრება. ეგრევე ერთ ხური არ გეკრება, ხო? ეგრევე. შემეცოდა რა? ო, რა ვიცი. მაგრამ ბატონო დავით, ჩვენ ისეთი მეგობრები ვართ, ასე რაღაცას ერთმანეთს არ უსურ გაუკეთებ. რადგან ზრდილობა უპირველეს ყოვლისა. აუცილებლად. და აი ამ მას ვაჟ ბატონს ვინც გადაალეცა, ჭოჭი ჩვენგან მეგობრებს საყვედური. არა ბატონო დავით. კი, როგორ შეიძლება. შემდეგი ვიდეო. წავიდა. დავადების წელი. ჩაბათი. ეგარი გაიგეს. დაბორული. დავადების წელი ხუჩაბათი. ბატონო დავით. თვითონ ბოფში ხარო, სასწაული ბოფში იყო. სასწაული. თქვენ რომელ წელს დაიბადეთ ბატონო დავით? მე პარასკევს მაგალითად. მე არის ხუჩაბაზა. თქვენ ხუჩაბაზს დაიბადეთ, ესე იგი. კი ბატონო, შენიერია მეგობრებო. განცა ადამიანმა ძალიან საყვარელი პასუხი. მაგარი ბოფშია რა. რომელ წელს დაიბადეთ ხუჩაბაზს? კი ბატონო. აბა გადავიდეთ შემდეგ ვიდეოზე, საინტერესო რაღაც ამოვაჩინეთ. ეხლა ვინმე თუ შეგეკითხებათ რომელ წელს დაიბადეთ, მარტივად ის წლები 1000-ს არ გინდა. დღე უთხარდა სამშაბათს დაუვალეთ. ყველა დაგაგდებათ ნუ რა არის. არაფერ შენიერება დაგაგდებათ. კარგი გამოსავალი. ვინ დაგიმტკიცებს? ვინ დაგიმტკიცებს? კარგი გამოსავალი გასავალა იმ ბავშვმა. ნახოთ შემდეგ ვიდეო, აბა მეგობრებო. ვინ დაგიმტკიცებს? წავედით. აჰა. ოუ. ანუ ახლა ამან მოგვატყუა თქვენიაზე ბატონო დავით. აბა რა ქნა. ეს ახლა მონტაჟია თქვენიაზე თუ რაღაცა? მონტაჟია, აბა რა არის. ხო, იმიტომ რაღაცაა, ანუ მოხსნა, ანუ რა გონია ხარო მე და თქვენ წამოვეგებით ახლა ამას გონია რომ ეს რაღაცა ტექსტიდან მოხსნა ესე ამ ადამიანს მიუვართავ რომ მე და ბატონ დავითს ვერავინ გაგვაცურებს. ბატონო დავით ახლა. ხო, აგძმარავს, აგერ უნდა. ო, თუ აგძმარა ხო და ვინ გაგვაცურებს, ყველას დაძმარავს მე რა მეგორო. დავით ჯერჯერობით რაღაცა უცნაური ვიდეოები მოგვიმზადეთ პროდიუსერებმა, იქ გოჭები მოშინაურებული და ხუჩაბაცა დაბადებული და პარასკევზე დაბადებული. ხუჩაბაც დაიბადა რომელ წელს და ხუჩაბაცა და ამან ტექსტიდან ნატურა გამოიღო. სასწაულებით და ბატონ დავით, მაგრამ რა თავარია ლეო მესი მსოფლიო ჩემპიონია ბატონ დავით. ეს არის მთავარი მუღამი არა? მაშინ ლეო მესის ხათი კიდე იქავარ ჩვენა. კიდე არ მართლა კიდე იქვარ ხო? არ ვიცი. და ლეო მესის ხათით გადავიდეთ შემდეგ ვიდეოზე ბატონო. აუძინებ აბა ნახოთ შემდეგი ვიდეო, ნორმალური ვიდეო თუ იქნება. ჯერ უცნაურები არის ყველა. წავიდა. ეს ბიჭი საჭყვა. გიტარაზე
ჭამია ხე. არა, გამო რა რა რა. იმორჩალა. აუშ. ხაკეთო. ანდა შეიძლება მოგება. პროდიუსერები აი ეს რა არის რაღაცა არა. რა პროდიუსერების ხო ის მოგვიტანე რა უბედურება არის. საჩინები პროდიუსერები გქონდათ არა მე ამას აი მართლა ვერ შეჭამ რავი რაც ამ შიოდეს რაღაცა რაღაცა გემურად გამოიყურება რა. საჯობია თავცურ ქაბავს ბატონო და ჩაურმა ბუგერი ეს კიბორჩხალა რა ვიცი რა ვიცი მე მეგობრებო აი თქვენ თუ შეჭამდით დაგვიწერეთ კომენტარებში და კი რა ვიტყოდო ჩვენ რაღაცა ისეთი ვიზუალი ქონდა რომ არ ვენაცვალეთ ამ კიბორჩხალს ბატონო მე მაგაზეს მე არა მაგრამ ეს არა მე თო გავმოდი თქვენ თუ გიყვართ კიბორჩხალებს ჩვენ დაგვიწერეთ კომენტარებში აი გადავიდეთ ჩვენ და ვიდეოს გამრავლდი და გაიხარე რა კარგი ფანია ბატონო დავით რა. ხუმატის ფანია რა. ვაა. მოჭადრაკე იქნება ეს. ეს მოჭადრაკეა მარა. ბატონო დავით, ალბათ თქვენ დამეთანხმებით რომ ერთ ამას მოთხა გამრავლდი შობელ დედასო გლეკურად რომ გიწრა ეგრე. ბატონო, დასე დამეთანხმებით ალბათ რომ ბატონო დავით. აი ერთი ნახვით ამ ვიდეოში ვერაფერი ვერ ამოიცანით. კიდე ერთხელ მოდი ნახოთ. აი უფრო ობიექტურად. აბა როგორ. წავიდა. ერთა თოთა ბებერი ვარ მარა რა არ შენიერი ფანია ხო ყური მამაძაღლია შენიერი ფანია რა დიდი ნუ თქვი რა ვიცი ბატონო დავით ხორვატიის გულშემატკივარია შენიერი ძალიან ცნობილი გუნდა გახდა სხვათა შორის ეს და წარმომიდგინე ფინალში რო გასულიყო როგორი ლუქით სასწაული ვიდეო გეთამდა შემეც გადაცემას აღარ გავაგრძელებთ ასე რომ მადლობა ისევ ლიონელ მესის რომ გააგდონა ხო პროდიუსერებს და ლიონელ მესის რომ ეს გოგონა გავარდა ნახევარ ფინალიდან რა ჩვენ დაგვასვენა ცოტა ეს დაგვასვენა ცოტა რა ვიცი გენაცვალეთ ესე ნასიამოვნები ბატონო დავით გადავდივართ შენ შემდეგ ვიდეოზე აბა შემდეგ ვიდეო ბატონო დავით ნახოთ აი გივიფე დიზა კაკა და დაიწყო ბალა ბავშვი უთიო აი ცოტაი ხო დაგემანზე მოსულა რაღაც აი ნამდვილი პროფესიონალი აი ზარი რა მაგარი ვი ბატონო დავით აი ადამიანი როლშია თან ბავშვა ძინებს ყოჩა გივი აი ჩვენგან დიდი რესპექტი არა ბატონო დავით სუპერ სუპერ мама რასაც ქვია რომ ბავშვი დააძინა მე გამოვიდა კარგი სკეჩი ჩაწერა ყოჩა გივი ნუ აი რასაც ქვია ბრავო ჩემ მე და ბატონო დავითი ლაიქს გიკეთებს არა ბატონო დავით სუპერ გადავედით შემდეგ ვიდეოზე. მამა, ხო, ხო, დავეჯახე რა, რა გქონდა. ეს ნერტი იყო და დავით. ნუ, ნუ, მამა, ბუბუ, რა. რა თვითცებინა? არის. დაგვიდი კარგია. აა, ვერ ახ. ვინ ადამიანი? მე გეძახდი ძმაო, კომისარიატიდან ვარ. ო, კომისარიატი. ვინ იყო თქვენ? არის, ბახლავროს. აი, ერთხელ უყურდა უნდა გამოიწრო ვინ არის. აა, წავიდა. ოღონ კარგად დაფიქრდი ბატონო დავით. არა, არის, ვერ მიყვი. კაი, წავიდა. ხო, ხო, დავეჯახე რა, რა გქონდა. აა, ო, ვე! ნუ, ნუ, მამა, ბუბუ, რა, რა, ჰე. და რა ვინ ადამიანია? მე დარწმუნებული ხარ რომ ვერ არის? იცი ვინ არის? ვინა? ბატონი ალეკო მარხაზიშვილი, ბატონო დავით. თქვენ კიდე ვერ ვერიც არის, დააკვირდით? რა გქონდა? ნუ, მამა, ბუბუ, რა? აა, ბავშვი ახალ ოდიზელი. ახალგაზრდობაში ვიდეო, აი მე შემოგვიდის პროდიუსერებმა. მე გამოვიცანი, ვიცანი ბატონო დავითო ვერ გამოიცნოს, რომ ალეკო მარხაზიშვილის გამოცნობაში ერთი ნორს გიგებ. კი. ოკეი, კი ბატონო. კი ბატონო. მე ეგრევე ვიცანი, რომ გამოვიდა ხმაზე ვიცანი. ძალიან ძველი და ხმა კი მარა ძველი ვიდეოა, კი, ძალიან ძველი ვიდეო, მაგრამ ჩემმა გონებამ გაჭრა და ვიცანი. კაი, შემდეგ ვიდეო ბატონო დავით. იგენაც ვარ. დავედით. რა ხდება აქ? ასე არ მე უფრო მეგონა უფრო შეაშია. უფრო შეაშია და. ასე მე მიაკუ არა ბატონო დავით. რა იყო? რა ვიცი ბატონო, ხო არა ეს რაღაცა არ იყო შეშინა მეგონა რაღაცა მეთქი რა. მეთქი სხვა რაღაცა რა მეთქი. არ მოგვეწონა ეს ვიდეო ბატონო დავით. ეგრევე გადავიდეთ. მე სხვა იმაზე გადავიდეთ. ხო მეთქი რაღაცა უყვირებს და ის აიქცევა და რაღაცა ის შეშინ. ასეთ შეშინება ჩვენ ახალგაზრდობაში მე შეიძლება ვაკეთებ ბატონო დავით. არა არა კაც. გადავიდეთ შემდეგ ვიდეო. აუ რა პუტკუნა ზამბუტკუნა ამაზე შეიძლება ნახოს ზოგს ვათი კაცის მეძია ზოგს აქვს კაცის მეძია რა აი ჭამა უყურს კატას რა ვიცი აბა როგორ მოვიდა ნასიამოვნები მოდის ნუ იგი და ქუჩას ჯუბედურას არის მართლა ხო და ეს ანუ ჭამა უყურს ამას ესე ჭამა უყურს და მოულა მოულაც უნდა როგორ ნასიამოვნებს ახეთ მოდი ბატონ დავით როგორ და როგორ ეს ხო როგორც მე ვარ ნასიამოვნები ლიონელ მესის მოგებით ბატონ დავით რა ვიცი ჩემი აზრით
კარგი და საყვარელი ვიდეოები შემოგთავაზეთ პროდიუსერს. ზოგი კი იყო უცნაური იქ რაღაც კიბორჩხალები და უცნაური პროდიუსერებიც ყავდა, იმედო. უცნაური ყავს, შინაური ტახის ახში და რაღაცა, მაგრამ იყო დადებითი ვიდეოებიც. გივი პაპა ვარ როგორი, გივი პაპა ვარ საუკეთესო. აქ პუტკუნა კატა, ასევე აღმოვაჩინეთ რომ რომელსაც დაიბადეს როგეთქვის ვიღაცა, შუ ხარი დღე ხუჩავს დაიბადეს. და ჯერ როგორ გოგონა იყო? კი ბატონო, გოგონა ფანი ხორვატი ფანი. რაღაც ლაბარანო. გადაცემა რომ მორჩება, შენ კიდევ უყუროთ იმედო ჩავაანალიზოთ ბატონო დავით. დავით მეგობრებო, იმედია წონა დღევანდელი გადაცემა ცოტა აჟიტირებულები ვართ, იმიტომ რომ სასწაული ფინალი იყო. ვულოცავთ არგენტინას, ვულოცავთ ლიონელ მესის და შევხვდებით ერთ კვირაში. ბატონ დავითის ჯადოსნური დამამშვიდებელი. ბაი ბაი. ბაი ბაი.